ავლე ჩილინგარაშვილმა აგრობარატის მისაღებად ლიბერტი ბანკს დღეს მიაკითხა. ფერმერის თქმით, მთავრობის მიერ შეთავაზებული დახმარება ცოტაა, მაგრამ მეფუტკრეობისა და სოფლის მეურნეობის ინვენტარის შესაძენად გამოიყენებს. მეფუტკრე მეურნეობა მაქვს და მინდა ინვენტარები შევიძინო სხვადასხვა. ასე რომ იყოს, შეიძლება უკეთესი იქნება. არასოდეს გვიანი არ არის სოფლის მეურნეობაში თანხის დახმარება. Tengiz Janashvilis agrobaradze 155 kulai riçxeba. Fermeri xam kimikatebis da sasukis shedzenes apirebs. Mis sakutrebashi 75 miasedi mitsis nagvetia. Fermers valeshi dziritadat komposto moxqavs. Tengiz Janashvilis shenadzenis natsilis shenakhva mouzevs, radgan mati gamoqenebis agrovadebi didi khnis cin gavida. Mis mzgavsad zapkhulshi shedzenili pestitsidebi sheinakha an soklis meurneobis inventaris shedzena amjobina fermerta natsilma. Imdeni saşualeba arar ro. Nakeli gavanoqiero nakeli ta niadagi da eseti variante arsebobs. Shesatsamli saşualebebi am sezonze upro damchirdeba da kidev damchirdeba es rats damcha gamosatani. Maqs akhla me gektari da 25. Shevinakha meure sezonismis da avigeb ragats tankhas gamoviqeneb rameshi. Zalyan tsamadgeba, imetoro sokhlis meurneobash qvelaperi qoveltsis sagvadgeba. Mitsa maqs gasaformebeli da magis gamo ekhla gaviformeb da miveqeb magat qvelapes. სამცხე ჯავახეთში აგრობარათებით 3972-მა ბენეფიციარმა ისარგებლა. დარიცხული ქულების გადაცვლა რეგიონის 17 აგრომაღაზიაშია შესაძლებელი. აქედან 7 ახალციხეში მდებარეობს. ერთი ქულა 1 ლარი არის, შესაბამისად ვისაც რამდენი ქულა, იმდენი ლარის რაღაცების გატანა შეუძლია. შეზღუდული არა ჯერჯერობით არ არის რეგულაცია, რაღაცა ისეთი აკრძალვა, როგორც წინა წლებში იყო, რომ მარტო შხამ ქიმიკატების გატანა შეეძლოთ. ეგრე აღარ არის, ნებისმიერი რამის გატანა შეუძლიათ, მაგრამ აქცენტს აკეთებენ უფრო მცენარის მოვლის საშუალებებზე, ტექნიკაზე, ინვენტარზე. სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ფერმერების დახმარებას ითვალისწინებს, 2020 წლის მაისიდან დაიწყო. აგრობარათების განაღდება წლის ბოლომდეა შესაძლებელი. სუბსიდიის მისაღებად საჭიროა პირს საკუთრებაში რეგისტრირებული ჰქონდეს მინიმუმ 2500 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი. ფერმერს 1 ჰექტარზე 200 ლარის შენაძენის გაკეთების საშუალება აქვს. პროგრამის ბიუჯეტი 37 მილიონი ლარია. სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს ინფორმაციით, აგრობარათების 70% უკვე განაღდებულია. მაგალითად ეხლა იყო შეწამლა, შეწამლის პერიოდი, წინა პერიოდში შეეძლოთ გაენახდებინათ, ეხლა არის კიდე დაუშვათ შენახვისთვის საჭირო და სარეველების საწინააღმდეგო პრეპარატები და შეუძლიათ რომ ისარგებლონ ამ პრეპარატით. პროგრამა მაშინ ამოქმედდა, როცა თესვის სეზონი დასრულებული იყო. სოფლის მეურნეობის სპეციალისტები ამბობენ, რომ ამის გამო ფერმერები შენაძენის გაკეთებისას შეზღუდულები არიან. ძირითადი მოთხოვნა აგრომაღაზიებში სამეურნეო ინვენტარზია. ერთჯერად რაღაც მოკლე ვადიან ინექციას გავს, რომელიც ასე ვთქვათ, კი, რა თქმა უნდა, აუმჯობესებს ფერმერის მდგომარეობას, მაგრამ არა კარდინალურად ცვლის. ადრე გაზაფხულზე რო ყოფილიყო, რა თქმა უნდა, უფრო სათესლე მასალებზე გამოიყენებდნენ. აგრობარათების გარდა ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში სახელმწიფო ფერმერებს კიდევ ერთი პროგრამა შესთავაზა. 1 ლიტრი დიზელის საწვავის შეძენისას 1 ლარს ფერმერის ნაცვლად ბიუჯეტი იხდის. სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს მონაცემებით, ამ პროგრამით რეგიონში ფერმერებმა 182 000 ლიტრამდე აგროდიზელი შეიძინეს.